მოგესალმებით, ეთერშია რადიო საქართველოს ხმა FM 107.9. ჟურნალისტ მარიეტა საყვარელიძის საავტორო გადაცემით ჩვენ. ვაი იმ ხალხს, რომელსაც საერთო ძარღვი გაუწყდა, ვაი იმ ქვეყანას, საცა საერთო ძარღვში სისხლი გაშრა, საცა ყველაში თითო არ არის და თითოში ყველა, საცა თითოეული ყველასათვის არ ფიქრობს და ყველა თითოეულისათვის, საცა მე ხშირია და ჩვენ იშვიათი. ილია ჭავჭავაძე. ჩვენი გადაცემის მთავარი თემა, უბრალოდ დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ ქართული მედია და მისი როლი, მნიშვნელობა ქვეყნის საზოგადოებრივ ცხოვრებაში. გადაცემის სტუმრები გახლავთ ქალბატონები Mari Nikolozashvili, რადიო საქართველოს ხმის მმართველი, Maia Tsomaia, ჟურნალისტი, საზოგადოებასთან და მედიასთან ურთიერთობის სპეციალისტი, საავტორო გადაცემის პაციენტის დრო, ავტორი და წამყვანი Gmtv.ge, ჟურნალისტი, საინფორმაციო სააგენტო Gmtv.ge-ის ხელმძღვანელი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში დაგვიკავშირდეთ, ჩვენთან ერთად ჩაერთოთ გადაცემის მსვლელობისას. ტელეფონებია 790 202 303, მობილური ოპერატორიდან წინ შეგიძლიათ 0 დაუმატოთ. დავიწყოთ ჩვენი გადაცემა. ძალიან აქტუალური თემა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ მთლიანად ქვეყანაში, ჩვენს რეალობაში, ჩვენი საზოგადოებრივი ცხოვრება მიჰყავს მედიას. მედია ქმნის პოლიტიკურ ფონს, მედია ქმნის სოციალურ, ეკონომიკურ ფონსაც თუ გნებავთ და ძალიან დიდი როლი ეკისრება. მე ილია ჭავჭავაძის სიტყვებით დავიწყე ჩემი გადაცემა. გადაცემასაც ასე დავარქვი ჩვენ, ანუ სადაც მე იშვიათია და ჩვენ მე უფრო მეტია და ჩვენ იშვიათი. აი ეს არის ძირითადად გადაცემის მთავარი სათქმელი ნებისმიერი პრობლემის განხილვის დროს. და მახსენდება ყოველთვის მე-19 საუკუნის 60-იანი წლები, როდესაც ილია ჭავჭავაძე და თერგდალეულები გამოვიდნენ ასპარეზზე და ერთ-ერთი პირველი, რითაც მათ დაიწყეს საზოგადოების გამოღვიძება, ეს იყო პრესის შექმნა. გაზეთი ივერია, რომელმაც უდიდესი როლი შეასრულა ქართულ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ეს ვიცით ჩვენ და ჭაობიდან ამოიყვანეს თერგდალეულებმა მაშინ ქართველი ერის ცნობიერება. რუსეთის თვითმყოფელობის ქვეშ იყო მაშინ ქვეყანა და ძალიან ბევრი დაუჯდათ კიდეც სიცოცხლის ფასად ეს. ვინ იყვნენ ივერიის რედაქციის წევრები მაშინ? საზოგადო მოღვაწეები, ის ადამიანები, რომლებსაც პეტერბურგში ჰქონდათ უნივერსიტეტი დამთავრებული, ან თერგდალეულები იყვნენ, ილია ბახტაძე, იაკობ მანსვეტაშვილი, გიგა ყიფშიძე. ანუ ილიამ შემოიკრება ის ადამიანები, რომლებიც მართლაც ქართული ეროვნული სულიერებითა და რეალობით იყვნენ, იმ სატკივრით ცხოვრობდნენ, რომელიც სატკივარიც მაშინ ერს ჰქონდა. გადის საუკუნე მეტი 200 წელი შეიძლება ითქვას, გავიარეთ სხვადასხვა ფორმაცია. დღეს ქართული მედია და ხალხი, ანუ რეალობა თითქოს დაშორებულია ერთმანეთთან. რა ხდება ქართულ მედია სივრცეში? მაშინ, როდესაც ამდენი მედია მაუწყებელი არსებობს, ამდენი არასამთავრობო ორგანიზაცია არსებობს და ადამიანის უფლებები პრაქტიკულად დაუცველია. ანუ ადამიანი, უბრალო ადამიანის ღირებულებები არის მედიის ყურადღების მიღმა და წინა პლანზე წამოწეული არის ძირითადად ის პოლიტიკური თამაშები, რომელიც ხშირად არის ძალიან ყალბი და მომაბეზრებელი და მედია რა როლს ასრულებს უკვე ვეღარ გავიგეთ, ხომ? სიტყვის თავისუფლებაზე, დემოკრატიაზე გვაქვს საუბარი, მაშინ როდესაც სიტყვის თავისუფლება და დემოკრატია, სიტყვა იქ არის, სადაც ადამიანია და თუ ადამიანის უფლებები არ არის დაცული, ასაკურველია სიტყვაც ფას კარგავს. მე პირველი კითხვა ასე შემიძლია ჩამოვაყალიბო. არა მარტო ქართულ მედია სივრცეში, ზოგადად მსოფლიო მედია სივრცეში შეიცვალა თუ არა მედიის როლი. იქცა თუ არა მედია მასების ზომბირებისა და მართვის მექანიზმად.
მე ქალბატონ ქეთისგან მინდა დავიწყო. მოქმედი ჟურნალისტი ხარ. დღეს გადაცემაში მოწვევისთვის. პირველი გადაცემაა დღეს და ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ. რაც შეეხება კითხვას, მედია ძალიან დიდი როლი აკისრია. და ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ მედია ზომბირებას ეწევა. იცით რა არის, საზოგადოებაც შეიცვალა, მედია შეიცვალა. საერთოდ შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ ცხოვრობთ ახლა შეშლილ მსოფლიოში. როდესაც საზოგადოების წარმომადგენელი ჟურნალისტს აღიქვამს მხოლოდ ჟურნალისტად და არ აღიქვამს როგორც მოქალაქედ, რომელსაც შეიძლება თავის საკუთარი აზრიც გააჩნდეს, იმის გარდა ის სტატია იქნება, სიუჟეტი იქნება, რადიო იქნება, იმის გარდა ჩვენ ვართ მოქალაქეები. მედიის როლი არის ძალიან დიდი, ხო? თქვენ ხედავთ რა ხდება ამერიკაში, აი გუშინ მაგალითად ამერიკულმა პრესამ ტერორისტული ორგანიზაციების ახალი სამიზნე ქვეყანა დაასახელეს. ესე იგი ეს გაკეთა არა პოლიტიკოსმა, არამედ მედიამ თავისი დაკვირვებებით. თუმცა ძალიან სამწუხაროა, რომ საზღვარგარეთის მედია და ჩვენი მედია განსხვავებულია ერთმანეთისაგან. არა მხოლოდ მედია განსხვავდება დამოკიდებულება საზოგადოებისა. არ შეიძლება, როდესაც საზოგადოება ყველა ჟურნალისტს, ყველა მედია საშუალებას ერთ ტაფაში შეწვავს და ბოლო ჟურნალისტიკაშიც უნდა დამთავრდეს ვიღაციანისტობა. ჩვენ არანაირად არ გვჭირდება, იმიტომ რომ ჟურნალისტი რო ხარ, ყველა მხარეს აშუქებ, მაგრამ შენ რომ მკითხველი ხარ, თუ შენ რომ მაყურებელი ხარ, შენ დაინახო. აი მე ერთ პატარა მაგალითს მოგიყვანთ. გუშინ იყო ასეთი შემთხვევა, ჩვენ საერთოდ თავდავსხლების მსხვერპლი ვართ, მაგრამ გუშინ იყო ასეთი შემთხვევა, როდესაც ერთ საკითხზე ჩვენ გავაშუქეთ 4 სხვადასხვა აზრი. მაგრამ სამწუხაროდ დაინახა იმ ვიღაცამ, ვისაც სჭირდებოდა ეს, რომ ჩვენ ვართ ნიშისტები. მეორე მხარემ დაინახა, რომ ჩვენ ვართ ოცნებისტები, მესამე მხარემ დაინახა, რომ ჩვენ ვართ ვიღაცისტები, არ ვიცი მე. და ამ დროს ავიწყდებათ, რომ შეხარ ადამიანი, პირველ რიგში შეხარ შენი ქვეყნის მოქალაქე და თუ რაღაც არ მომწონს, მე აშკარად და ღიად ვიტყვი ამ დობის მომენტი აღარ არსებობს. ნამდვილად აღარ არსებობს, რაც არ უნდა გადამოწმებული ინფორმაცია თავშია. ეს იცით ეს ჩატეხილი ხიდია და აღარ არის რომ დღეს ყველა ჟურნალისტია. დაიჭირე მობილური ტელეფონი, გადი ლაივში, იმ ადამიანმა სულ არ იცი შენ უბრალოდ ჩვეულებრივი მოქალაქე ხარ თუ ჟურნალისტი ხარ. ჩვენ რომლებიც მათ ვისწავლეთ 6 წელი ვსწავლოდით, მე პრაქტიკებს გავდიოდით, ყველგან პრაქტიკა. ანუ აქტივობა საჭიროა, საზოგადოებრივი ჩართვა საჭიროა. რეალურად ცხოვრების ასაკი არის საჭირო. უნდა იყოს ზღვარი, მარი, არ შეიძლება ჟურნალისტი იყო და ის ვიღაც ეს გასაგებია, ჟურნალისტი მასწავლია, სპეციალობათ აქვს არჩეული, ცხოვრების წესად აქვს შემოღებული და მაგრამ მაინც ვიღაცას ემსახურება. ამაშია ზუსტად საკითხი დგას, ზუსტად ჟურნალისტი არის. როდესაც მედია გაფილტრულია და ემსახურება რაღაც განსხვავებულს სფეროებს, ან ინტერესებს, ხო? მან ზუსტად ჩდება ის, რომ ჟურნალისტი თავისუფალი აღარ არის. ჟურნალისტი თავისუფალი სიტყვა კიდევ სხვა არის და დამოუკიდებელი მედია კიდევ სხვა არის, არ უნდა აგვერიოს ერთმანეთში. მე მაგალითად, ჩემი წლების გამოცდილებიდან ვიცი, აი დავწერე რომელიღაც პუბლიკაცია. მე ზუსტად ვიცი, ესა თუ ის გაზეთი რას დამაბეჭდინებს. ანუ მე იმათი პოზიცია და პოლიტიკური იდეოლოგია ვიცი და მე ზუსტად ვიცი სიტყვაზე, რომელიღაც მაგალითად გაზეთი ვერსია რას დამაბეჭდინებს, გაზეთი ასავალ-დასავალი რას დამაბეჭდინებს. აი მე ეს არ მომწონს, რომ მე შეგერთებით, ესე იგი საზოგადოებას არ აქვს საერთო ღირებულებები, მეთანხმებით ამაში? საზოგადოებას არ აქვს არც საერთო ღირებულება. სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებას არც ერთ აზრი აქვს. ანუ მედია არის პლანური ინტერესებია, ხო? ანუ მედია არ არის პლანური. მოდი ჟურნალისტის წონა და ასე ვთქვათ, მისი კომპეტენცია განისაზღვრება იმით, თუ რა წონის კომპანია დგას მის უკან და როგორ ინტერესებს ემსახურება. ანუ ის ფინანსებია მის უკან. ზუსტად, ნუ ფინანსებზე არის სადღაციდან იწყება, თუმცა ის ჟურნალისტი, რომელიც ემსახურება გარკვეულ ინტერესებს, ხო, ის პატარა რგოლია, რომელიც ასრულებს დავალებას. ანუ ის ჟურნალისტებთან არა, ჩვენ ჟურნალისტებთან არა გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ის ანთახდება იმ პირობებს,
რომელსაც თავაზობენ, ან არის რაღაც თავის ხელისება საერთო ღირებულებებს მინდა დაუბრუნდე. კარგი კითხვაა ის, იმიტომ რომ ჩვენ გლობალურად შევხედოთ ამას ყველაფერს და ისევ ქვეყნიდან გამომდინარე სახელმწიფოებრივი სახელმწიფოებრივი ხედვა, აქ ზუსტადად სახელმწიფომ ჯერ უნდა ის იდეა დასახოს, საქართველოა ეს იდეა, მიზანია, საითაც ჩვენ მივიდოდეთ, გზა არის დასახული. ანუ იმ გუნდმა, რომელიც ჩვენ მიერ იქნა არჩეული, დასახა ეს, შემოგთავაზა, დავთანხმდით საზოგადოება და მოქალაქეები და შემდგომში უკვე ყველა ამ წესებს დაექვემდებარება. ის კომერციული სექტორი იქნება, ხო, ის მედია საშუალება იქნება თუ ვინ, როდესაც ასახულია ერთი იდეა და იმ ღირებულებებსა და ფასეულობებსა წლების განმავლობაში მედია ქმნიდა ახალებს. აუცილებლად მედია უწყობს ამას კარგად არის თუ არა მედიის ბრალი რომ დობა აღარ არსებობს. მარტო მედიის ბრალი არა. მედია ქმნის თუ არა ამის. აი ზუსტად აქავართ ისევ. ის იდეა როდესაც აღარ არსებობს და შენ თავისუფალ ბაზარს ხალხს თავის ღირებულებები აქვს და მედიას თავისი. და როდესაც ეს არ არის თანხმდროში, მაშინ განუდის რომ ქაოსია, ყველა საკუთარ ინტერესებს არგებს იმ ხალხს გარკვეულს, რომელიც მას ემსახურება და ვღებულობთ რა. არამედ რაღაც ერთი იდეის გარშემო შეკრებილ საზოგადოებას და სახელმწიფოებრივ ხედვას, არამედ ქაოსს ვღებულობთ, ხო, ყველა ემსახურება საკუთარ ინტერესებს. მე მინდა აღვნიშნო ხაზგასმით, აი რადიო საქართველოს ხმა ამისთვის მე მარის მადლობა მინდა გადაუხადო. არის ზუსტად ყველა ქართველის ხმა. აი მე მაქვს ჩემი საავტორო გადაცემა და არასოდეს მე არ შევთანხმებულ ვარ არც ერთ თემაზე. ან მითითება მარისგან მოდეთ, არც ერთი გადაცემა ესეთი არ ყოფილა ჩვენს სივრცეში, ჩვენს სიხშირეზე, რადიო საქართველოს ხმის, რომ რომელიმე წამყვანს დირექტივა მიეღოს მაგალითად ხელმძღვანელისგან ასეანებს არა აქვს დირექტივები მიღებული, უბრალოდ ის ისე ხედავს მას ასე ჯერა, ხო? ხო, დემოკრატიულ ქვეყანაში ვწყვეტ. არა, მე მინდა აღნიშნო რა არა. მე ვიცი მაიკო რას იძახის და მინდა აგზუსტო ხო, დავაფიქსირო ეს პოზიცია და მსმენელისთვისაც გასაგები იყოს. ამიტომ მიყავრებია მე რატომ? აი ეს იმიტომ რომ სწორედ რაღაც ჩვენ ის ფასეულობები და ის იდეოლოგია, ის ღირებულებები გვაკავშირებს და გვაერთიანებს, რასაც ქვია ეროვნული სულისკვეთი. ნამდვილად დავეთანხმებით, დავამთავრებ ამას მარიეტა თუ შეიძლება, იმიტომ რომ ეს იმიტომ კი არ ხდება, რომ კი მე მიყვარს მაიკო, მე მიყვარს ქეთი, მე მიყვარს მარიეტა, ჩვენ თანხმდებით რაღაც საერთო ინტერესებს გვინდა რომ ემსახურებოდეთ და ამან გაგვაერთიანა, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ზუსტად ეს იმას არ ნიშნავს, ეს მინდა აღვნიშნო, რომ იმიტომ რომ მე მაიკო მომწონს, ამიტომაც ზუსტადაც მას აქვს ეს თავისუფლება. მე მინდა ღიად განვაცხადო, რომ ჩვენთვის არ არსებობს ეს გამოყოფა საზოგადოების, ზუსტადაც ეს მაგალითი მინდა ვაჩვენო და ზუსტადაც ამ მაგალითით მინდა დავიწყოთ მუშაობა და სამაგალითოები გავხდეთ იმ საკითხში, რასაც გვიდეა საზოგადოებრივი აზრი. ჩვენთვის მისაღებია განსხვავებული აზრის, ჩვენთვის მისაღებია პოლიტიკური ფიგურა, იქიდან იქნება, ამ სახელიდან იქნება თუ იმ ფრთიდან იქნება თუ იმ ბარიერის უკან იდგება თუ აქეთ იდგება, არ აქვს მნიშვნელობა. ეს არის საქართველოს ხმა, ამიტომაც ქვია და მინდა ზუსტადაც რომ ეს მედია საშუალება ემსახურებოდეს ხალხს, ქვეყნის ინტერესებს და ვისაც უნდა დააფიქსიროს, დაუშვათ ყველა მედია საშუალება, ვამბობთ ერთი და იქრე. თუმცა ჩვენ ხედავთ ხალხს, ჩვენ ხედავთ ამას, მაგრამ ვერასოდეს მედია ვერ გაცვლის, დაუშვათ რეალურად რაღაცა ხდება ხო დღეს შეფუთულია ნახე ან რაღაცა ერთი სეგმენტია დაჭერილი ხო რომ ჩვენ მხოლოდ სენსაციებზე ვმუშაობთ და მხოლოდ კრიმინალისტიკაზე ვმუშაობთ საზოგადოების ბრალია იმიტომ რომ ხალხი უყურებს სკანდალს დიდებს რეიტინგს და მიწას ართმევენ მაგალითად და ხორბალს არათესინებენ და იქ არაბის ღუდავს მაგას და ჩაგრავს ხო იქ სახლიდან აგდებენ დღეს გამოსახლებები ისეთ მასიური მას ღებულობს უკვე ფორმას
ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. ანუ რეალური ცხოვრების ასახვას თავი დავანებეთ, სერიალებზე შევსვით ეს ხალხი, სეირზე შევსვით, სენსაციაზე შევსვით. იცი არის უკვე. კი, გადავიდა სოციალური მედია, იმიტომაც არის დღეს ტელევიზიები, რომლებიც აკეთებენ მაგასაც. არიან სააგენტოები, რომლებიც საზოგადოებრივი არხი ავიღოთ, ხო, რომელიც ავიღოთ ნამდვილად ხალხს უნდა ემსახურებოდეს. პირველი არხის ყოფილი ჟურნალისტი ვარ და ძალიან კარგად მახსოვს, როგორ დაითხოვეს 1000-ზე მეტი ადამიანი პირველი არხიდან, ეს იყო სააკაშვილის რეჟიმის დასაწყისში და მედია თანადგომა რო არ იყო და ჟურნალისტების თანადგომა, ამაზე აღარ ვილაპარაკებ ახლა. უნდა შექმნილიყო რაღაც ახალი, ხო, საზოგადოებრივი არხი, თვითონაც სიტყვაც ესეთ კონცეფცია არა აქვს. შეიძლება ყველა ფორმატის გადაცემა იყოს საზოგადოებრივ არხზე, მაგრამ ზოგადად არხს არ უყურებს მაყურებელი და არ უსმენს. რატომ? იმიტომ რომ რა ვიცი, აი სადაძებოს მან ნებისმიერ დროს რო ჩართავ შენ ამ არხს და ნებისმიერი გადაცემა, ნებისმიერი ფორმატის არის შენი და შენ გძნობ რომ ის არის შენი, აი მაშინ მიეჯაჭვები იმ არხს. თუნდაც ეს ესტრადა იყოს, მუსიკალური გადაცემა იყოს, თუნდაც ხალხური ფოლკლორული გადაცემა იყოს. ანუ ყველა სფერო, მაგრამ შენი იყოს და ეს კონცეფცია არ უნდა იყოს ერთი სფერო, მარტო. და რამდენჯერ არ უნდა იყოს. უნდა იყოს ფართოდ გაშლილი ყველა მედიას არ აქვს საერთო ღირებულებები დღეს ეს არ არის სახელმწიფო. თუმცა აი ქეთი შენ მოგწონს ყველა საინფორმაციო საშუალებები, რომ იწყება ცუდი ნეგატიური ინფორმაციები. კულტურული ნიუსები არის ბოლოს, რომელიც უკვე საერთოდ აღარ გაინტერესებს და კარგა ყველაფერი. იწყება პოლიტიკა მერიდადის ჩვენ შევაჩვიეთ ეს საზოგადოება. აი ზუსტად ეგ ისევ იმ პირველ საკითხს საუბრობ. ზუსტად მაიკო ძალიან სწორად აღნიშნე და პირველ კითხვა მარიეტა მინდა დაუბრუნდე, რასაც კეთი მოპასუხა ზუსტადაც, რომ აი ამერიკაო ასე იქცევაო და ჩვენთვის ამაგალითო უნდა გახდეს. თუმცა აქ არის მეორე მხარე, შენ ერთი მხრიდან კი შეაფასე როგორც ჟურნალისტმა ახლა, რომ იქ ობიექტური ხედვა დაინახე ამისა. თუმცა ზუსტადაც სწორედ იყო აღნიშნული ზომბირება ქვია ამას თუ რა ქვია არ აქვს მნიშვნელობა. რაღაცა ფასეულობებზე უნდა იყოს აგებული, მაგრამ იმ განცხადებით, რომელიც შენ აღნიშნე, რომ ამერიკამ განცხადება გაკეთა, ეს ფსიქოლოგიური პრესით შეიძლება ერთგვარი იყოს, იმიტომ რომ შენ გაჩვევენ ნელა-ნელა, გაჩვევენ რაღაც აზრს. ანუ ფსიქოლოგიური მიდგომა, ხო, ეგ არის მედიის როლი, რომ რაღაც ზომბირება. ეს არის ის შენ რო საზოგადოება ხარ. კაი, ეხლა შენ რაც მაია ასე ხო არის მასებზე არის აქ გათვლილი როცა მასებს ხო ესეთი რაღაცა რომ არ უყურებენ საზოგადოებრივ არხს და ნუ თქვენ აღნიშნეთ აგრესია და რაღაცა მაშინ ტელევიზორს არ უყურებენ მხოლოდ საზოგადოებრივ არხს ჟურნალისტ ყოველთვის ძალიან მაინტერესებს ძალიან ბევრ პოლიტიკოს ვიცნობ რომლებიც ამბობენ რომ აუ რუსთავი 2 არ გვინდა და არ გვინდა ყველა მხოლოდ რუსთავი 2-ის კამერას ელოდება მხოლოდ ყველა რუსთავი 2-ს უყურებს თუ არ უყურებს რუსთავი 2-ს აი როგორ წარმოგიდგენია თქვენ რომ რაღაცა თქვა იქ ესიტაცენ გვარამიან გაბუნიამ და შენ იმ წუთში Facebook-ზე პოსტავ ამას, ესე იგი უყურებ, ხო? ესე იგი აქედან გამომდინარე რა ხდება? ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც მაინც სკანდალზე ვართ ორიენტირებული. მე გეტყვი მიზეს რა მიაჩვენ ადამიანებს, იმის რომ მეშვეულები ვართ და ალტერნატივა არ აქვს. აი ზუსტად, რუსთავი 2 არის, შეიძლება ითქვას აღმოსავლეთ ევროპაში ერთ-ერთი ტექნოლოგიურად ყველაზე ძლიერი ტელეკომპანია. არა მხოლოდ ტექნოლოგიურად, პროფესიონალების მუშაობა, ტექნოლოგიურად რას ვამბობ? ის დინამიკა სოფლიო დონის ტელევიზია არის თავისი სტანდარტებით, ყველანაირად ტექნიკურად, მაგრამ ის მასალა, რომელიც მას შეფუთული აქვს შიგნით ქვეცნობიერად, არ არის საზოგადოებაზე, აი იმ ტკივილზე და იმ რეალობაზე ორიენტირებული შიგნით არის რაღაც სიუჟეტები, მაგრამ ერთხელ დავთვალე და პირველი 10 სიუჟეტი იყო მხოლოდ ნეგატიური, მხოლოდ კვლელობაზე. კარგი, მოიდით ახლა მხოლოდ კონკრეტულად, ნუ მე კონკრეტულად არხები არ მინდოდა დამესახელები და თქვენ დაასახელეთ და უბრალოდ გეუბნებით. და ეს ადამიანებზე მოქმედებს რასაკვირველია, მისი შეფუთვა, მისი ტექნოლოგიები, ცნობიერება როგორ შემოდის ეთერში, ის დინამიკა, ყველაფერი მოქმედებს და მასების მართვის საუკეთესო საშუალებაა. ზოგადად მედია, მაგრამ მოდი ჩვენ იმას რაც გვაქვს. რატო არა გაქვს გეტყვი? აი ხლა მინდა აღვნიშნო ერთი მარტივი ფაქტი. ის ფაქტი წლების
წლების განმავლობაში უკვე 25 წელია შეგვაჩვიეს ამ სერიალებს. სერიალი რას წარმოადგენს ახლა ესე ზემოქმედება ამას და მიჯაჭველი ხარ, იწყებ ცხოვრებას სხვისი ცხოვრებით, შენი ცხოვრება გადადებულია უკანა პლანზე და შენ მიყვები იმას და უკვე გერევა სახელებიც კი ეს ხო ფაქტია, რომ ეს ფსიქოლოგიური ომია, მაგრამ ამას გიკეთებს სხვადასხვა უცხო ქვეყნები, ამას აკეთებენ იმისათვის, რომ საკუთარი ხალხი მართოთ, მაგრამ შენი ქვეყანა იღებს და ამას იხდის საშინელ ფულს იმაში, რომ ეს სერიალი გაუშვოს და შენ გაყურებინოს სახში დასვას, როდესაც მას შეუძლია ერთი რაღაცა ელემენტარული გაფუჭებული ამბით ფულის გადახდით გადაიღოს საკუთარი სერიალი, შენ ღირებულებებზე აგებული, შენ ტრადიციებზე აგებული, შენ ისტორია ასახოს იმ სერიალზე და ასწავლოს ბავშვებს და საზოგადოებას, ვინ ხარ შენ, რატომ გაქვს ეს პოზიცია, საით უნდა წავიდეთ და რას უნდა მივახციოთ. იგი საბოლოოდ მე ფინანსებთან მივედით, ხო, მაგრამ მედია საშუალებას ეს შეგვიძლია მიაღწიო ერთი სერიალით, მიხვდი შენ, როგორც თურქეთმა გააკეთა ეს მშვენიერი ფილმი, სათავისოდ გადაიღო, მთელ მსოფლიოს გააცნო თავი და მთელმა მსოფლიომ პატივი. ფინანსები ყველაზე მთავარი არის და მე ვთვლი, რომ არავისზე დამოკიდებული, არავის დაფინანსებაზე მედია არ უნდა იყოს დამოკიდებული. მედია მთლიანად ისეთი პროდუქტი უნდა შექმნას, რომ მოთხოვნილება გაჩნდეს შენს მედია სივრცეში და მე ვფიქრობ, ჩემი გადმოსახედიდან აუცილებლად ვინც იხდის იმის დაკრულზე მოგვიწევს ყველას თამაში და ამ დროს მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა შევთავაზოთ ისეთი პროდუქტი, ეს სტატი პუბლიკაცია იქნება, გადაცემა იქნება, რომ აი მთლიანად რეკლამაზე იყოს, სუფთა სარეკლამო ფინანსებზე იყოს დამოკიდებული მედია საშუალება. ეს სისტემასთან მივიდივართ ბოლო ჯამში, მაგრამ ბიზნესმენი შეგან არ მოვა და არ გეტყვის, იმიტომ გეტყვის ან ზევიდან უნდა დამირეკონ, ან რაღაცა. დირექტივა ოდის იქნება. იმიტომ რომ ის ესე მაინთან დამოკიდებულება ცნობიერებასთან. ხალხის ფულიდან ფინანსდება საზოგადოებრივი არხი, მაგრამ აი ერთ ადამიანს რო გაუჭირდეს ახლა და რაღაცა პროტესტი გამოტყოს თქვა და გავიდეს რუსთაველზე და აქცია ჩაატაროს, რა ვიცი, შეიძლება არც მე. კარგი, მაშინ მე შეგიბრუნებ კითხვა, სხვა შეიძლება ხალხის ფულისგან ფინანსდება საზოგადოებრივი არხი და არ ასრულებს იმ მოვალეობას, რაც აქვს. იგი ვინ არის დამნაშავე? საზოგადოებრივი მაუწყებელი და მისი ჟურნალისტები? არა, ვფიქრობ, საზოგადოება არის დამნაშავე. აი მე ზუსტად ცნობიერება ხალხი გვაქვს, კი ბატონო. ვფიქრობ ასე, მე ვირჩევ ვიღაც დეპუტატს პარლამენტში, ხო? ის არის ჩემი დეპუტატი და მე მაქვს უფლება უკვე მას მოვთხოვო. გამოვიდეთ თუნდაც ქუჩაში, თუნდაც დავაფიქრე, რომ ჩემი პროტესტი ღიად არ შემეშნეს, იმიტომ რომ ის ჩემი დაქირავებულია, მე ავირჩიე, მივეცი ხო და კეთილი ინებას თავის მოვალეობაში. ზუსტად კეთი, მე და იგივე არის საზოგადოებრივი მაუწყებელი. როდესაც კერძო არის ტელეკომპანია, მას აქვს თავისი მიმართულება, კარგად მაშინ თქვენ ჩვენ სახელმწიფო ინსტიტუტები რაში გჭირდება, თუ კი ამას ნახე, კარგად აღნიშნულება მაგას. იმას როცა კერძო სტრუქტურა, მას აქვს ამის უფლება, რომ ეს დააფიქსიროს, მაგრამ ეს საზოგადოებრივი ცნობიერება, მაშინ რაზე ჩვენ საზოგადოება აუმაღლოთ, ხო? უნდა იმდენად მაღალი იყოს, რომ მოთხოვნის საკითხი დადგეს სწორად, პრინციპულად. მაშინ ის კომერციული ობიექტია არ არის სისტემა არ არსებობს, პოლიტიკური კულტურის, მედია კულტურის სისტემა ეს არ არსებობს საკანონმდებლო ბაზა. ახლა რას გულისხმობ ამაში, იცით? ცილის წამების შესახებ თქვათ კანონი არ არის მიღებული. ანუ ესეთი ყველაფერი დემოკრატია არ არის ეს კანონები, მარიეტა, რაღაცა ბაზა ხომ უნდა არსებობდეს, დისციპლინა უნდა არსებობს, თვითონ ის კანონები, რომელიც მოქალაქეს სვავს ჩარჩოში, იმდენი კანონები გვაქვს ჩვენ, ნახევარს იქიდან თვითონ ადვოკატები არ იცნობენ და არ კითხულობენ. იმიტომ რომ იმ ჩარჩოებიდან გამომდინარე ყველა შეეჩვია საქმის კეთებას. ანუ ის კანონი თვითონ არ იძლევა ამ დიდ დისციპლინას. დისციპლინას იძლევა რა, იცი, ინსტიტუტების ამაღლება. ეს ინსტიტუტი არის სინდისი, სიკეთე, კარგი საქმეების კეთება და მაგალითის მიცემა და ასევე სირცხვილის ინსტიტუტის ამაღლების. აი ამ გრძნობების იძლევა ამ დისციპლინას. ბოლომდე იმ თემაზე, აი ზუსტად ის საზოგადოებრივი არხი რო არ აკეთებს, შენ საზოგადოება უნდა გახვიდე და ზუსტად მაგაზე გახლაპარაკე. ერთ ასეთ შემთხვევაში მოითხოვს საზოგადოება ამოიღებს ხმას და მისი პროტესტი იქნება ნამდვილი, არანაირი პოლიტიკური და იქნება მხოლოდ კანონის ჩარჩოებაში მოქცეული. მეორე
შეუერთდება, მე შეუერთდება, თავარია საზოგადოებას და საზოგადოებამ თავისი როლი აჩვენა. ჟურნალისტ, არამედ საზოგადოება. და ამასაც არსებობს სამეთვალყურეო საბჭოები და მთელი ამბავი. ხო, მაგრამ სამეთვალყურეო საბჭოები არ მუშაობენ შენ ცნობიერებაზე. ჩვენ ვამბობთ, ხო? არა მარტო თქვენ ამბობთ, ახლა იმ დღეს იყო დავუშვათ ერთ-ერთი პრეზიდენტობის კანდიდატი არ შეუშვეს საზოგადოებრივ მოწყობილობაში, მას ჰქონდა დიდი აქციები კი არ უნდა ჰქონდეს. აი, მან უნდა მოუწოდოს საზოგადოებრივ მოწყობას, რომ დაიცვას ის უფლებები, რაც თვითონაც იქ გაიყოს, რამდენად პოპულარულია და რამდენად საჭიროა ისი ხალხის. ესე იგი, უნდა მოთხოვოთ, რაც მას აკისრია, ისე ზოგადად თანაბრად, რა ვიცი, არ შუქდებოდა, მე მგონი, ნახევარზედი არც ვიცოდეს. ხო, არის ეს პრობლემები. იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა კიდევ არის ტენდენციურად გაშუქებული ესა თუ ის სიუჟეტები და რომელიც საზოგადოებაში ძალიან დიდ გავიხსენოთ თუნდაც მაგდა პაპიძის ამბები. ჯერ არანაირი ექსპერტიზა და არაფერი არ იყო ამ ადამიანზე ჩატარებული, არანაირი ძიება და კვლევა გამოაცხადეს დამნაშავედ და ეს ჩვენ ცნობიერებაში დაილექა ისე რომ აი მართალაც რო არ იყოს ადამიანი დამნაშავე იმან ამ სიუჟეტებმა ისე იმოქმედეს ჩვენ ცნობიერებაზე რომ ეს არჩება სულ ესე აი ავიღოთ ელემენტარული შაშა აი ეს არის მასების იანურის თვეში ამისთვის მე ქეთის სააგენტოს მადლობას გადაუხარ არის ეს ფუნქცია მხოლოდ ჟურნალისტი ობიექტური უნდა იყოს და რეალობას ასახავდეს მაგრამ როდესაც გამიგე მე რა გითხარი დავასრულებ პრაქტიკაში აი შენ თემიდან გამომდინარე მიაწოდო რაღაც და აუხილო თვალი შენ ეს უნდა გააკეთო და მიაწოდო და აუხილო რა თქმა უნდა ობიექტურად არ უნდა იყოს ვიღაცის მხარე მაგრამ ჟურნალისტის ფუნქცია ხო ეს არის ის ჩვენ ხედავთ იმას რასაც ვერ ხედავს ჩვეულებრივი ადამიანი შენ როგორ ხარი არ უნდა დაფიქრე ჟურნალისტი ვინც ბევრად უფრო არა ვინც ბევრად უფრო ძალაუფლება მეტი აქვს და ეუბნება რომ მე ამ განცხადებას გავაკეთებ და მეორე მხარეს როდესაც არ აქვს ალტერნატივაც კი არ აქვს ჟურნალისტები არ ვიცი არ გამიგია არა ყველა ჟურნალისტი ესე იმიტომ რომ ემსახურება აი მე ხა მაგრამ როდესაც მაგალითი მინდა ერთი ხალი მაგალითი რისი მოწმეთ ესე იგი შარშან ცებერლის თვეში ცნობილი ექიმი ირაკლი მერკველაძე ქუთაისელი გინეკოლოგი სასამართლო დარბაზშივე დაადეს ხელბორტილები დააპატიმრეს ჩემი გადაცემა პაციენტის უფლებების დაცვას ემსახურებოდა და სხვათა შორის ეს ისე გაშუქდა ისეთი ერთადერთი არა მომისმინეთ ეს ისე გაშუქდა რომ მეც დავიჯერე და გამიხარდა რომ პაციენტმა ესე გაიმარჯვა უფრო მეტი ძალის მქონე ადამიანზე როგორც საუბრობთ ექიმია ხო და მეც მიხაროდა სადღაც გულში და ძალიან ბევრი პაციენტი ვანუგეშე რომ აი ხო ხედავთ ექიმიც დაისაჯა და შემთხვევით წავაწყდი ამ ირაკლი მერკველაძის წერილ საპატიმროდან რომელიც თავს სრულიად უდანაშაულოდ მიიჩნევდა იმ დღიდან რატომ თვლიდა კაცი დამნაშავე მან ბრალი არ აღიარა ჩაუჯექი მის საქმეს მივყევი ბოლომდე აი ვერ გეტყვი ტომები ჩამომიტანა ირაკლი მერკველაძის ადვოკატმა რადიომაც მომცა ამის საშუალება რომ მე ექსპერტები საქმის დამოუკიდებელი ექსპერტები ექიმები ყველა კომპეტენტური ამ საქმეში ვინც იყო მოწვეული ქეთი გვერდზე დამიდგა თავის აგენტოში უამრავ პუბლიკაციებს ვაქვეყნებდი თითქმის ყოველ მეორე დღეს და საზოგადოებამ ძალიან ბევრმა ჩვენგან გაიგო რა იყო ანუ ეს არის რეალობა ქეთი და სხვა არანაირად რეალური ცხოვრება ეს შენი ცნობიერება აქედან იზრდება როდესაც შენ აშუქებს სწორედ იმ რეალურ პრობლემას საზოგადოებაში ხალხი გებულობს რომ თურმე რაღაცა ხდება მაშინ ბოლოს მაინც აკეთებდივართ რაც ეხლა მე გითხარით მე რა მოხდა 2 წუთს დაგვითმოთ მარიეტა ჩვენ რაღაც გადავიხოთ ბოლოს რა მოხდა აი ამ ექიმის საქმეზე იმუშავე ჟურნალისტებმა არა მარტო მე და შენ მაია და რადიომ და სააგენტო
ქუთაისმებმა ჟურნალისტებმაც, სხვა გაზეთებმაც, რომლებმაც დადეს ნამდვილად რეალური ფაქტები რა იყო, რომ ექიმი არ არის დამნაშავე. თუმცა დღეს ისო პატიმრობაში. ეს იგი რა გამოვიდა, დააკდა რა დააკდა, საზოგადოებრივი აქტიურობა. პროტესტი გამოიჩინა სოლიდარობა. ძალიან სამწუხარო ფაქტია, რომ სოლიდარობა საერთოდ არ ვიცი რა არის საზოგადოებაში. მე დასაწყისში ჩვენ გვაქვს სოლიდარობა და საზოგადოებას აკლია თავისი როლის გამოხატვა. ინერტულები გავხდით, ყველანი გავხდით ინერტულები. იმიტომ რომ ზუსტად ამ მედიასაც აქვს. რატო გავხდით? რატო გავხდით? ხო და მედიაც საზოგადოებამ და გამოაფხიზლოს და ყველა საზოგადოებამ და რა არის საჭირო ამისათვის? რა არის საჭირო? ხო, აი, რადიკალი გაზმე ხო არ მივედით, რაღაცა იმ მომენტამდე, იმდიკამდე ხო არ მივედით, რომ რაღაც რადიკალური ქმედებებია უკვე ალბათ. ხო, საჭირო, რომ გამოცოცხლდეს ხალხი. ან რაღაცა უკიდურეს ვარიანტში და ფორმატში უნდა ჩავარდე, რომ შენ გამოფხიზდე და ეს ნება შენი გამოარგით. ეხლა ჩვენ რადიო საქართველოს ხმის ეთერში ვართ და კაბოტონი მაია, კაბოტონი მარი, მეც მუშაობ ამ რადიო საქართველოს ხმაში. რით ვართ ჩვენ განსაკუთრებულები და რატომ უნდა მოგვისმინო ჩვენ? მე ალბათ ჩემგან ელოდები პასუხს ხო მარიეტა. მე არ ვთვლი რომ ჩვენ განსაკუთრებულები ვართ, თუმცა ინდივიდუალები ვართ. ცოტა კიდევ შეგაჩერებ, იმიტომ რომ ყოველთვის არ არის, აი მქეთი თქვა რომ ჟურნალისტებთან დაკავშირებით და ვიცი რომ ის ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მედია კომპანიის ინტერესებსაც იცავს ამ შემთხვევაში, მაგრამ ყოველთვის არ არის ჟურნალისტი ჟურნალისტის გვერდით. აი თუ აწყობს რომელიღაც ვთქვათ მედია კომპანიას, მაშინ თავის ინტერესებში თუ შედის, მაშინ ის ეძახის მეორე მედიას თუ არა და ისე არა. რატომ ხდება, რომ ყველა ჟურნალისტი ერთად მაინც არ არის. ანუ განსხვავებული ინტერესები აქვს. ბატონო, ერთიანობაა ჟურნალისტიკაში, მედიაში. არ არის. ანუ ჩვენ ვინა ვართ საერთოდ? რა არის ეს რადიო და რა უნდა ვისწავლია და ზუსტად აქ მინდა ისევ და ისევ აღნიშნა ეს პოზიცია, რომ განსაკუთრებულები კი არა ვართ, მე მინდა რომ ჩვენ ვიყოთ ჩვენ კაი სახელია. ვისწავლოთ ზუსტად ის სოლიდარობა, სიყვარული, მაგალითებზე დავიწყოთ ურთიერთობა, აღვადგინოთ ის ურთიერთობები, რომელიც საერთოდ საწყისიდან ესე მოდის, რომ ურთიერთობით უნდა გავიტანოთ ერთმანეთი. თუმცა ნახე როგორ არის ზუსტად ჩვენ პატარა მედიები ხო, რომლებიც ვცდილობთ რაღაცა თავი დავიმკვიდროთ, ჩვენ ახლა დიდი ბრენდი ვართ, დიდი ხნის და უპირველეს ყოვლისა შემიძლია აღვნიშნოთ ამამად, რომ საქართველოსმა იყო ერთ-ერთი პირველი კომერციული მედია საშუალება, რომელიც შეიქმნა 94 წელს და იმის მერე აი ასე მოდის, თუმცა არასდროს არ ყოფილა არავის ინტერესების გამტარებელი და დღეს ხედავთ, რომ ჩვენ რაღაცა პოზიცია გვაქვს დაბალი, ალბათ რეიტინგის თვალსაზრისით და ვიღაცას ბევრად უფრო მაღალი და ბევრად უფრო განვითარებულ დონეზე დგას. თუმცა მე ვფიქრობ, რომ აი როდესაც დადგება ის დრო, როდესაც ეს ქმედებები, ეს ჩვენი მუშაობა რაღაცა შედეგს გამოიღებს. მე ისევ და ისევ ვფიქრობ, რომ ეს ერთობა მინდა მოხდეს და ამიტომ ეს სივრცე მინდა შევთავაზო ხალხს, რომ არ იყოს დამთავრდეს ეს ჩხუბი ერთმანეთთან, გამოყოფა საზოგადოების. მე ყველას ვეუბნები, რომ ჩვენ ვართ ერთი საზოგადოება, ჩვენ ვართ ერთი სახელმწიფო. თუ ჩვენ მიგვაჩნია თავი ერთმანეთისათვის, გვინდა რომ რაღაცა ვაკეთოთ, ხო? დავანებოთ სახელგვარს, დავანებოთ იქ მედია საშუალებების დასახელებას თავი, დავანებოთ გამოყოფას, ეს პიროვნება ესეთია, ისეთი ამანის გააკეთა, წარსულს დავანებოთ თავი. მოდი დღევანდელი დრიდან ხვალინდელ დღეს შევხედოთ, ხვალისკენ გადავდგათ ნაბიჯი და იმ ხვალინდელ დღეს რა შეგვიძლია ჩვენ 4-ვე ერთმანეთს შევმატოთ. 4 უკვე ძალაა, უკვე მაგნიტები ვართ და უკვე ჩვენს გარშემო კიდევ არის ის ადამიანები, რომლებსაც ჩვენ უყვარვართ, ჩვენ გვიყვარს, ჩვენ მაგალითები ხვდებით და ასე შეიძლება ჩვენ გახდეს ერთი დიდი სახელმწიფო, რომელიც საკუთარ ნებას გამოავლენს, ერთობას, სიყვარულს დაცესავს და მაშინ ყველაფერი გამოვა რა დავანებოთ თავი ერთმანეთის ლანცხვას და არა ვართ ჩვენ განსაკუთრებულები, მე არ ვთვლი. ჩვენ უბრალოდ ვართ ის ხალხი, ვისაც უყვარს დანარჩენი ხალხი, ვისაც ეხლა
ვერ ხედავთ და ვესაუბრებით და გვისმენს და გვინდა ეს სიყვარული უკან მივიღოთ და ერთი დიდი შედეგი და პროდუქტი დადგეს სახელმწიფოში ალბათ. სამწუხაროდ განვაგრძობთ. ალბათ ძალიან იდეალისტი ვარ და ძალიან იდეალისტურად გდავხატ ეს პრობლემების გარეშე, კონკრეტიკის გარეშე. ეს ღირებულებები, რომელიც ხალხში არის და ხალხი ითხოვს საკუთარ თავში დაბრუნება, შეიძლება ითქვა საკუთარ ღირებულებებთან დაბრუნებას ითხოვს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ქაოსია და ამიტომაც ვერ გაურკვევია რა არის კარგი, რა არის ცუდი და აი ასეთ სიტუაციაში მე მგონი მედიას უდიდესი როლი აქვს. ვერდაგითანხმები ხალხმა ძალიან კარგად იცის რა არის კარგი და რა არის ცუდი. იცი რა, საზოგადოება ძალიან შეცვალა. აი ძალიან გაიზარდა იმ დღეს ამირან სალოქვაძე და მე ვლაპარაკობდით, იცით ალბათ ეს ადამიანი და მან თქვა საზოგადოება ერთიანია, როგორ ფიქრობთ? არც საზოგადოება არ არის ერთიანი, არც მედია არ არის. რა ყოფს საზოგადოებას დღეს ძირითადად რა არის საზოგადოების მთავარი განმასხვავებელი? გავექცეთ ამ თემას. საზოგადოებას დღეს ყოფს პოლიტიკური შეხედულება. რა თქმა უნდა. ანუ გამოდის რომ აი ეს პოლიტიკური შეხედულებები თითოეულ პოლიტიკურ მხარეს თავისი მედია რომელმაც მაგალითად თავის გვერდზე მე დამბლოგა და არ გაუშვა ჩემი გადაცემა. მე ღიად ვაცხადებ ამას. მე მაგალითად ვისაც ჩემთან უნდა თანამშრომლობა და ჩემ სივრცეში მოდის, უარს არავის არ ვეუბნები აბსოლუტურად. აი აქ არის სხვაობა. ეს სოლიდარობა არ არის. ეს ერთმანეთის გაწოდება არ არის. ეს არის ინტერესები. ზუსტად ვიყოფით იქ. ის ვიღაცა ინტერესებს ან საკუთარ კონკურენციას ხედავ. Ну, რა თქმა უნდა, კონკურენციაც არის. ხო, პატარა მედია საშუალებები ვართ, რომლებიც მე რაღაცა ფულზე არ არის. რეიტინგზე ორიენტირებული, მე ფულზე ორიენტირებული. თუნდაც ტელევიზიები არის, ხო? მე ვარ ედიდედი ეს მინდა ვემსახურო და თუ მასია და ყველა მედიას უნდა საკუთარი სიტყვა თქვას და ამაში განსხვავებული იყოს და განსაკუთრებული, ზუსტადაც მიუწოდებ, რომ გაერთიანება მოხდეს ამაში. ყველას ექნება თავისი ნიშა და კავშირი. თავისუფალი სივრცე, რასაც ის თავისუფალი ნება და ერთი იდეის გარშემო შეკრება აუცილებლად უნდა ხო, ერთი შეიძლება რაღაცა იმ წუთში, რაღაცა კონკრეტული იდეის გარშემო შეიკრება, ხა როგორც ოჯახში არა, ერთია. არასოდეს უმაგას ვიძახი. ნუ არის აუცილებელი, თუნდაც მედია საშუალებების, აი ჰოლდინგი და არქი თუ კავშირი, რაც გინდა ის დაარქვი, თუ კიდე გუნდი და არქი, არის აუცილებელი. თუნდაც იმ ყველაფერს თავი დავანებოთ, რაზეც ახლა ჩვენ ვილაპარაკეთ. მოხდა რაღაც, არის ერთი რაღაცა საკითხი და სადახა 7 მედია საშუალება ერთად რომ მიაწოდებს საზოგადოებას და უფრო ჩქარა მოხდება ამ ყველაფრის გავრცელება და ხალხამდე მიტანა და სად ნუ აი რო წვალობ და გინდა რომ ეს იდეა თუ რაღაცა აზრი არის ხალხმა გაიგოს რა ხდება. აი აქაც უკვე კარგი არის, როდესაც მედია საშუალებები ერთმანეთს გვერდით უდგან. რა თქმა უნდა, აუცილებელი. აი ნახე, მე ხშირად მსაყვედურობენ. Facebook-ზე შენიშნათ თქვენ ალბათ რომ არ არის ასეთი. მე ხშირად მსაყვედურობენ სხვადასხვა მხრიდან, ეხლა ხალხი დავამთავრებ ამ აზრს, რომ აი ზუსტად ჩემ გადაცემებთან დაკავშირებით, იმ ხალხთან, ვინც ჩემ გადაცემებში მოდის, ან ვინც წამყვანია, ხშირად არის ეს ხანიკიდან მესმის, მე ყველასთან ურთიერთობ და ყველასთან კარგად ვარ, ჩვენ თბილისში ვართ და საქართველოს საერთოდ ჩემთვის პრობლემას არ წარმოადგენს ურთიერთობაში არავისთან. თუმცა ეს იმისისტია, ისიქით იყურება, ამას ეს უნდა, რა უნდა შენთან რატომ მოიყვანე? იმიტომ ზუსტადაც რომ ეს მინდა შევქმნა და ეს მაგალითი ვაჩვენო. თუ არსებობს ეს აზრი, რომელიც შენ არ მოგწონს, მოდი დააფიქსირე შენი აზრი, ოღონდ კი არ იჩხუბო. არამედ კონსენსუსამდე მიდით და გაარჩიეთ, გაანალიზეთ, რამდენად ამისი აზრი და შენი აზრი ეთანხმება ერთ საერთო იდეას და შედეგი მოაქვს კარგი თუ არ მოაქვს. სწორედ ამას უნდა მივაჩვენოთ ჩვენ რესპონდენტებიც, როდესაც ხო, არ უნდა ამაში ესაკები ერთმანეთს. აქ უკვე ჟურნალისტმა უნდა ეთანხმოს. უნდა უთხრათ რომ მე გავთიშავ და მაინც შანსი არ არის. ეთერები არის სკანდალებზე აგებული ძირითადად. იმიტომ რომ ეს რეიტინგით უკვე მიდის ფინანსებთან აი ამბობთ რომ დაიღალა ხალხი, მაგრამ აი რომ დააკვირდი და მონიტორინგი გააკეთე. ანუ სანახაობაზეა მხოლოდ ხალხი შეიძლება ის ვერ გაიგონ, რაც აუცილებლად იყო გასაგები და ხო და ის მონაკვეთები ამოჭრან და კეთი მე შემაჩნდება რომ ხალხს აღარ უნდა აკადემიური მოთხოვნილება, აღარ აქვს კულტურული მოთხოვნა. არა, ჩვენ თუ მივაწვით, ჩვენ თუ იდეოლოგიურად მივაწვით, ჩვენ თუ ამაში დავაინტერესებთ და ვაჩვენოთ, რომ ეს საჭირო
საჭიროა, ეს გჭირდება, ეს საინტერესოა და მორგებულია და აუცილებელია, ის დაინტერესდება აუცილებელია. მარიეტა, ჩვენ გვეშინია რატომღაც ახალი სტანდარტების დანერგვის. ყოველთვის გვაქვს სიახლის შიში, თორე როდესაც ერთი გადაცემა წავა ისე რომ შენ გაუთიშავ ეთერს და ეს ეთერში არ მოხდება მაგათი ჩხუბი დაუშვათ, აი პოლიტიკოსები ვერ მართავენ, რატომ არ არის მოდაში, მედიაში, ასე ვთქვათ, კარგ ადამიანებზე სიუჟეტები, უცნობ ადამიანებზე, ვთქვათ, სადღაც სოფელში, ახალ სახეებზე, რატომ არ არის ახალი სისხლი მედიისთვის საინტერესო? იმიტომ რომ ფინანსები არ მოყვება ამას თუ რა შეასაკ? როგორ გითხრა, მე მაგაზე ვერ გაგცემ პასუხს, იმიტომ რომ ჩვენ ალბათ სტატისტიკურად მოთხოვნა არ არის. დავდივარ და ყველგან და მშვენივრად უყურებს ხალხი და მშვენიერ რეიტინგს დებს. ტელევიზიები რატომ არ აკეთებენ მაგას? ზოგადად ვლაპარაკობ. ერთი რაც მე ჩემი კოლეგებისთვისაც ყოველთვის მithქვავს, არ შეიძლება ერთი და იგივე სახეები აწოციალო ეთერიდან ეთერში, როდესაც შეიძლება უფრო ძალიან მაგარი ადამიანები გყავდეს, უფრო საღიაზრი გაიგო, ჩვეულებრივი ადამიანები გაიგოს, ვის გვერდით ცხოვრობენ, ნამდვილად. შეიძლება ის მეზობელი იყოს შენი, მაგრამ ის იყოს ძალიან მაგარი პროფესორი, რომელიც არ ეს მაგალითად იძლევა. პროფესიონალიზმის პრობლემაც ხო არ არის მედიაში? პროფესიონალი საზოგადოებას თავიდანვე ყველა ჟურნალისტია სამწუხაროდ, ვისაც არ ეზარება ლაივის ჩართვა, ვისაც არ ეზარება ტელევიზიაში თუ რადიოში გადაცემის გაკეთება. დღეს არის ყველა ჟურნალისტი. დღეს ყველას აქვს თავისი საავტორო გადაცემა და იმ თავის საქმეს, ბოღმას, აგრესიას გადმოაფრქვევს ამ ეკრანებიდან, ხო? არ შეიძლება, უნდა იყოს რაღაც სტანდარტი. მე პირადად ძალიან მადლობელი ვიქნები და აგრესია და ავტორიზაცია გაიარო ჟურნალისტებმა, თუ რა ქვია, გამოცდები ჩააბაროს და ყველაფერი პრაქტიკა კეთი იყოს ნატურალური, ბუნებრივი, აგრესიის და იმ ბოღმის გარეშე. რომ არ არიან მაშინ არ უნდა. და პირველ კეთი ძალიან კარგად გვაწერა, რომ ჩვენ მოქალაქეები ვართ. ანუ ჟურნალისტი პირველ რიგში უნდა იყოს პიროვნება, ხო? თვითონაც უნდა იყოს რაღაც ღირებულებებს, ესე ხო არ შეიძლება. თუმცა ჩვენ ჩვენი აზრით დაფიქსირება და დღეს პიროვნული თავისუფლების გარეშე ჟურნალისტი ვერასოდეს ვერ დადგები, ვერ იქნება შინაგანად თავისუფალი თუ არა. აი დღეს თავისუფალი სიტყვა იცის ვინმე რა არის ჟურნალისტიკაში თუ უფრო მეტად აი ეს სამაუწყებლო კომპანიები, რომლებიც სხვადასხვა კლანის ინტერესებს გამოხატავენ, უფრო მეტად არიან ეს მიკროფონიანი გოგობიჭები, რომლებმაც თავისუფლება სხვა არ იციან. ჟურნალისტის რეპორტაჟს როცა აკეთებს, არის ფსევდო თავისუფლება. ანალიზ, ხო, უბრალოდ კონსტატაცია, ეგ სწორია, ობიექტურად თუ გინდა ასახო სიტუაცია, ხო, ჟურნალისტი არ აქვს იმის უფლებას, ობიექტურად ხო, გაანალიზოს ის. თუმცა, როდესაც ეს დიდ გადაცემას ეხება, შეიძლება იქ ანალიზი და მსჯელობა გამართო და თუმცა კომპეტენცია უნდა გიწყობდეს ხელს ამ. არ შეიძლება ეხა ჟურნალისტმა პოლიტიკური ანალიზი გააკეთო, ეკონომიკაში ანალიზი გააკეთო, გამორიცხულია კულტურაში არ შეიძლება ეს ვიწრო სპეციალიზირებული პრაქტიკული გამოცდილება უნდა გაძლევდეს იმის საშუალებას, რომ შენ თუნდაც პოლიტიკური ანალიზი გააკეთო, თუნდაც კულტურული ანალიზი გააკეთო, ეს ყველა ჟურნალის რა თქმა უნდა სუბიექტივი იქნება, რომ ყველაფერზე ილაპარაკოს. უბრალოდ რა შეიძლება. ამიტომ ჟურნალისტმა გააკეთოს ეგ. მოქალაქის შეუძლია ანალიზი გააკეთოს. იმუშაოს მაგაზე. ეკონომიკაზე აქვს მას გადაცემა, არ უნდა მიიწვიოს სახიობი და არც მომღერალი და არც მაგათ პური უნდა გამოაცხოს მეპური ნებისმიერ დარგში, მარტივად უნდა მიუდგე ყველაფერს. და აი როდესაც ჩვენ გქონდა ერთი პერიოდი ასეთი რაღაც, აი ეკონომიკაზე იყო, ხო ის ლარის კურსი იყო და ავარდნილი რაღაცა ძურდებოდა. ჩვენ არა მხოლოდ ის ექსპერტები მოვიწვიეთ, რომლებიც ყოველთვის ეკრანზე არიან. აი სულ სხვა ეკონომისტები ვნახეთ, თუ მე ძალიან ბევრი ანალიტიკოსი ყოლია, ძალიან ძლიერი ეკონომისტი ყოლია და ჩვენ შევეცადეთ ამ ხალხის აზრი გაგვიგო და სხვათა შორის ხალხმა რაც დადო ექს პროგნოზი დღემდე იმ პროგნოზით მოვდივართ, მაგრამ ეს ადამიანები არ ჩანან, არ ტელეეკრანებზე, არ გაზეთის ფურცლებზე. რატომ? ნუ აი ეს სტერეოტიპი უნდა დავაგვირგვიოთ, რომ ის არის ცნობადი და იმას უყურებს ხალხი და მე რეიტინგი ამეწევა. აი და ზუსტად ეს აზრი, სწორი აზრი, უნდა რაღაცა სიამოვნებაა საშუალებებში. მე რა მაინტერესებს? აი როდესაც გადის ნეგატიური ინფორმაციები, ხო, ძირითადად მაინც ტელევიზორს უყურებენ და ამიტომ მოვიჩემე ეს მაუწყებლები, ხო? როცა ნეგატიური ინფორმაცია გადის, რა არის ეს ნეგატიური ინფორმაცია? სიმართლე, რომელიც აუცილებლად უნდა ითქვას, თუ საერთოდ ნეგატიური ინფორმაციის პიარია.
ასე ვთქვათ. ანუ ყოველთვის ნეგატიური. ფსიქოლოგიური ზემოქმედება არის ჩემი. არია ეს თუ სიმართლე. ეს არის ფსიქოლოგიური. კარგი ამბები ჩუქდება და პოზიტივი ჩუქდება. აი ბალანსი სად არის? ბალანსი ამბების გაშუქება. ბალანსიც არის ხოლმე ხა თუ თქვენ კონკრეტულად გულისხმობთ. ჩემი აზრით საინფორმაციო უნდა იწყებდეს ჩემი აზრით ეს აი კულტურის გაშუქებით. აი არ არის მიღებული სტანდარტი. რატომ? არ არის ახლა რა. აი მე მივიღებდი იმის, რომ ჯერ ადამიანები სულიერად გამოვყვება. სულიერად გამოვყვება. აი ოპერატიული ინფორმაციით საგანგებო კი. კულტურაზე ვერ ისაუბრებ გესმის. როდესაც ქვეყანა დაალაგდება, როდესაც ქვეყანაში შეიქმნება რაღაც ისეთი, რომ საზოგადოებასაც და ცივილ ქვეყანაში ვცხოვრობ და ევროპისკენაც კულტურულ ნიუსებს აღარავინ აღარ უსმენს. 30 წელია ვლაგდებით და ვერ დაალაგებულები ვართ. თუმცა აი იმ თემას მინდა დაუბრუნდე, როდესაც თქვი რომ ნეგატიური და არის მედიის ნეგატიური ბალანსი სად არისო. აი ამ ბალანსი გამეცინა გულში, იმიტომ რომ ჩემს გადაცემებს რო გადახედო, ხა საქართველოს ხმის გადაცემებს რო გადახედო, სულ ყველა პრობლემატურია, აქტუალურია და თუ ადამიანები მოდიან და უნდათ გააშუქონ რაღაც ამთხოვენ მონაწილეობას გადაცემაში ან საავტორო გადაცემის გაკეთებას, ყველა სურს პრობლემაზე ლაპარაკი და ჩვენ ნამდვილად ნაკლებობა გვაქვს ისეთი გადაცემების, რომელიც იქნება სახალისო, გასართობი, მარი ნეგატიურს არ გულისხმობთ. აი ჩვენ პრობლემებზე ხო საუბრობთ, ეს სულაც არ არის ნეგატიური ინფორმაცია. როცა პრობლემაზე საუბრობ, ეს არის პირიქით, მე მგონი ეს არის ძალიან კარგი, როცა მიზეზზე საუბრობ, რაღაცა იქიდან გამოსავალიც არის, ხო? აუცილებლად. რატომ ჩვენ კულტურული კარგი გადაცემა არის, მაგრამ მე მდგომარეობა პრობლემა. არაც არა დავუმალოთ ჩვენ. მაგრამ არ არის არც ერთ ინფორმაცია ერთ-ერთ კიდევ ტელევიზიასთან მაქვს ახალი ამბები მზადდება აქ იყო ასეთი ლოზუნგი ქონდა ერთ-ერთ მზადდება ანუ ინდუსტრია არის ახალი ამბების ინდუსტრია იქ სადაც ინდუსტრია არის სიტყვის ადგილი თავისუფალი სიტყვის ადგილი ანუ იქ მზადდება მზადდება შეიძლება ისეთი ინდუსტრია შექმნა ისევ და ისევ ინტერესებიდან გამომდინარე რას ემსახურები რა გინდა რომ გააკეთო და რას მიაღწიო მაშინ შენ ინდუსტრიას როგორ შექმნი აი აქედან რაც პირველად დავიწყე იმას ვამბობ რომ შეგიძლია მართო რეალურად საზოგადოების მე საზოგადოებას და სწორი ახალი ამბები გაკეთეს თქვენთან ეს ხო არაფერი არა ხო ესეთი მესიჯი დავტოვოთ ზუსტად დღეს ესეთი კარგი გადაცემაა ეს და კარგი მსჯელობაა თუმცა ეს საქმე უნდა მოყვებოდეს მსჯელობას და ლაპარაკს ხო სწორია და ამიტომ ამბიცია ახალი ამბები გეკეთება იქ გაუჩნდეს სხვასაც ამბიცია რომ ახალი ამბები გაუჩნდეს და ჩვენ გვაქვს ის ამბიცია რომ ჩვენი ხალხი და ჩვენი ქვეყანა ბევრად უფრო ცნობიერებით ამაღლებული იყოს და ბევრად უფრო შეგინება დიდი კონდეს და შემართებაც კი იმისა და მოთხოვნილებაც იმისა რომ ის ხო გემოვნებაც კონდეს ეს ყველაფერი ყალიბდება მაშინ როდესაც შენ ეს შეიცანი და ეს შემართება გაქვს რომ შენ ხარ პიროვნება შენ ხარ ამ ქვეყნის რომელსაც გიამაყება მოქალაქე და შენ გაქვს შენი ამიტომ მე დაკეთილე მსახურებით ამ საქმეს მარიეტა ძალიან დიდი როლი უბრალოდ კარგად უნდა გამოვიყენოთ ეს როლი და უშუალო კონტაქტში უნდა ვიყოთ საზოგადოებასთან არ უნდა გამოვიყენოთ შენსკენ გამოიციოთ არამედ ვიკონტაქტოთ და ავსახოთ ის რეალობა კიდევ მინდოდა ცალკე მეთქვა ჟურნალისტიკის ενაზე მედიის ენაზე რომელიც ძალიან დაკნინებულია დღეს მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ აქ გავჩერდებ რასაკვირველია დაკნინებული მეტყველება ცნობიერებაზე მოქმედებს და პირიქით ცნობიერებიდან მოდის შემდეგ ის მეტყველების წყარო მაინც აზრია და ილია ჭავჭავაძე დავიწყე და ილიას აქვს ზუსტად რომ შენ ჩემი სიტყვა ან სულ არ გესმის და თუ გესმის შენებურად გესმის მე კიდევ შენი სიტყვა ჩემებურად მესმის და ამიტომაც ქართველი ვეღარავის გვიცნია თუმცა კი ყველანი ქართულად ვაპარაკობთ
ეს არის ინდივიდუალიზმი. ანუ ჩვენ ყველანი ახლა თანხდებით ძალიან ბევრ რამეზე და აქ მიცვსხედვართ ზუსტად გვესმის ერთმანეთის, მაგრამ რასაც ჩვენ ხშირად უყურებთ და საზოგადოება უყურებს, თითქოს ისე არის რომ აი ყველა გათითოკაცებული. ადამიანებს ერთმანეთის აღარ ეს. შენი ხედვა გაქვს. ჩვენი როლი რა არის ამ შემთხვევაში? რა უნდა ვქნათ ჩვენ? შენი ხედვა გაქვს, ეს ინდივიდუალიზმია, ახლა ჩვენ ყველანი ასე ვართ, აბსოლუტურად შენი ხედვა გაქვს, შენ სიტყვას იძახი, შენ გინდა რომ ეს სიტყვა გაგონილი იყოს, მაგრამ არ უნდა მოახვიო თავს. მე ყოველთვის ვცდილობ რომ პატივი ვცე, იმ მეორე მხარე იქნება თუ ის ადამიანი იქნება ვინც უსმის, მისი აზრით ჩემთვის ყოველთვის საინტერესოა, გასათვალისწინებელი. თუმცა შეიძლება არ ვეთანხმებოდე, ხო სწორია. მაგრამ ეს მისი აზრია, ეს მისი ხედვაა და ეს გასაგებია, რასაკვირველია, რაზეა ლაპარაკი, მაგრამ რაზე დგას ეს ასე? მე და თქვენ შეიძლება რაღაც ზუსტად უნდა გამოისახოს. ღირებულებები უნდა იყოს აუცილებლად. და მე უნდა ითქვას ეს სიტყვა და იქ აუცილებლად მე ეს აღმოცენდება აუცილებელი. კიდევ ერთხელ ლაპარაკობ, რომ თერგდალეულებს აქვთ ეს ნათქვამი და მე მაინც იქედან ჩემთვის ღირებულება ილია ჭავჭავაძე და იმიტომ ლაპარაკობ. ეს საქართველოს ხმარი 7.9 და ჩვენთან ისმის ილია ჭავჭავაძის სახელით გვარი და არ არის გასაკვირი ეს. უბრალოდ ასეთი რამ აქვს და პირველივე დღე მისი სლოგანით იყო შექმნილი. და რისი თქმა მინდა იცით განათლებულად ვერ ჩაითვლება ადამიანი, ილიას აქვს ნათქვამი. თუ მას ზნეობრივი საყრდენი არ აქვს. ანუ რამდენი წიგნიც არ უნდა წაიკითხო თუ არა გაქვს შენ რაღაც ღირებულებებზე არ დგახარ როგორც პიროვნება და ხოდ რაღაცნაირი თამაშის წესებით მოქმედებ, მაშინ ქაოსი იქნება. მე ჩემი თამაშის წესი მექნება, შენი თამაშის წესი და ასე შემდეგ და მაშინ სახელმწიფო რა შეჭირდება მაინტერესებს. უნდა შევქმნათ ის. სახელმწიფო დგას თვითონ. იდეოლოგია უნდა ქონდეს სახელმწიფოს, მე იდეოლოგია კარგი გაგებით ვამბობ, რასაკვირველია ღირებულება უნდა იყოს ნება რომ ზუსტადაც როდესაც ჩვენ ვარჩევთ ადამიანი იყოს თავარი ღირებულება, ადამიანი იყოს თავარი ზუსტად როდესაც ვარჩევთ ყველაფერი საზოგადოების ბრალია. დავაყენოთ როგორი სახელმწიფო გვინდა ჩვენ. და მე ჩვენ დავიცოდე ჩიჩა როგორ მარიეტა მე ცოტა დრო დაგჭირ, მე მინდა რადიო მსმენელს ახალი საავტორო გადაცემა გაქვს და აი თქვენი გადაცემის ფორმატი რო უთხრათ, რა სახის მიმოხილვები გექნებათ, გააცანით, იმიტომ რომ ჩვენი საეთერო დრო იწურება. დიახ, დიდი მადლობა მაიკო. რადიო საქართველოს ხმის ეთერში, ეს იყო პირველი საავტორო გადაცემა, ჩვენ გვექნება ყველა საზოგადოებრივ ტკივილზე რეალურად, რაც აწუხებს ხალხს, კულტურა, განათლება, ემიგრანტების პრობლემების წინასწარ გვექნება რეკლამებიც და შეგვიძლია Facebook-ზე თემები მოვაწოდოთ, ასევე დაარეკოთ, დაგვიკავშირდეთ და ჩვენ დამალულები არ ვართ, საზოგადოება გვიცნობს და გავიზიაროთ. დიდი მადლობა ჩემს კოლეგებს დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობისათვის. დიდი მადლობა ნანკა ჩვენს არაჩვეულებრივ გოგონას ხმის რეჟისორს. ჩვენი გადაცემა დასრულდა. კეთილი სურვილებით, გემშვიდობებით, წარმატებებით თქვენ. მადლობა.